გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ახალი იუთუბერი და გთხოვთ დამასაბსკრაიბოთ და დამაფოლოვოთ. ეს არის ქარ პარკინგი, მხოლოდ მყავს ორი მანქანა. ეხლა ეს დაიწყება ეს ქარ პარკინგი და ეხლა განახებთ და გაგინხილავთ და ყველაფერს განახებთ. ეს მანქანა მყავს, მოდით ეხლა იქ ცოტა ხანი გარეთ გავიყვან, იქ ცოტა ხანი იქ გავჩერდები. ეს რა ქვია, გთხოვთ რომ ცუდი კომენტარები არ დამიწეროთ და შეეცადეთ რომ დებილი და რაღაცები არ მითხრათ. აი ეგაა ჩემი გულგასატეხი რომ ცუდ კომენტარებს მიწერეთ. მოდი ეხლა აქვე გადმოვალ მანქანიდან და ისა რა ქვია, გაგინხილავთ ამ მანქანას. რა ქვია, ყველა მიცით უკვე ვიცი რომ ყველა მიცით გიორგი თევზაძე, ვინც არ იცით გადადით და გიორგი თევზაძე ჩაწერეთო ინგლისურად და ქართულადაც იწერება. ამოგიგებთ ისა რა ქვია მაგის დრიფტებს და ეხლა მერე კიდევ ბოლოს გაგინხილავთ როგორ მოკვდა. გიორგი თევზაძეს დისკები ვერ ვიპოვე, 500-ის ნომერიც ვეღარ დავაწერე და ისა რა ქვია, ნუ ეხლა გაგინხილავთ პირდაპირ ყველაფერს. გიორგი თევზაძე არის დრიფტერი, რომელიც 2014 წელს გარდაიცვალა. და რა ქვია, მაგის კიდევ ყველაფერს გაგინხილავთ, ის იყო დრიფტერი, რა ქვია, რომ ცოლი მოიყვანა, მაშინ რომ ცოლი მოიყვანა, მაშინ გარდაიცვალა. იმიტომ რომ დრიფტის გამო რა ხეში ასკიდა, მერე იქ ყველაფერს ვიდეოებს გაჩვენებთ, რა ქვია, ვიდეოებს გაჩვენებთ, დავდებ კიდევ ჩემ არხზე და რა ძალიან კაი კაცი იყო და აბა ის რა ქვია, გისურვებთ ჯანმრთელობას და ყველაფერ კარგს. აბა კარგად იყავით.